რატომ აირჩია თბილისმა კახა კალაძე? იმიტომ რომ ჯერ პირველ რიგში იმიტომ ქართული ოცნებიდან არის და მეორედ მე პირადად იმიტომ რომ სიმპათია მაქვს, გემოვნებიანი ბიჭია და შეძლებულია და დაეხმარება ხალხს. მე ამის იმედი მაქვს. იმიტომ აირჩია რომ ყველა კანდიდატს შობდა. ყველაზე ჭკვიანია, განათლებულია, ნორმალური პიროვნებაა. ისინი უნდებოდნენ კახაგალაძის ლანძღვას, თავის პროგრამებს კი არ ამბობდნენ და კახაგალაძს თავის პროგრამებს აქვეყნებდა. რატომ აირჩია თბილისმა კახაგალაძე? რა ვიცი, ალბათ მოსწონდა. კარგი ადამიანია. ჩემთვის მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის პოზიციონირებს საკუთარ თავს არა როგორც პროფესიონალი, ან როგორც სპორტსმენი, ან უკვე ახლა როგორც მერი, არამედ როგორც წარმატებული ოჯახის ლიდერი, იმიტომ რომ ჯანსაღი ოჯახი არის ჯანსაღი საზოგადოების ნაწილი. შესაბამისად, მე ეს მხარეც მომწონს ამ ადამიანის. ალბათ ღირსი იყო და იმიტომ. ალბათ იმიტომ, რომ კიდევ არ განმეორებული ყო ის, რაც მოხდა. მე ვგულისხმობ ნაციონალების პერიოდს. ალბათ ამიტომ. ავირჩიეთ ის, რომელიც მოგცემდა გარანტიას, რომ ნაცები აღარ დაბრუნებული იყვნენ. საქართველოს მომავლისთვის და აქედან გამომდინარე ჩვენი ქალაქის, დედაქალაქის, თბილისის მომავლისთვის უკეთეს იქნებოდა თუ მერი გახდებოდა კახი კალაძე. ალბათ იმიტომ, რომ თბილისი ენდობა კახი კალაძეს და მის საქმიანობას. ალბათ იმიტომ, რომ მაგას უფრო მეტი პერსპექტივა ჰქონდა ვიდრე სხვას. ჯერერთი იმიტომ, რომ უკეთესი კანდიდატურა არ იყო, მე ასე მგონია და მეორე იმიტომ, რომ საქმეში საკმაოდ გამოიჩინა იმის, რასაც აკეთებდა, ცოტა მოულოდნელიც კი იყო ფეხბურთელისგან, ეგეთი აქტიურობა და საქმის ცოდნა. მე ვფიქრობ, მას კახა კალაძეს მივეცხვა, რომ პროფესიონალია თავისი საქმისა და საქმის კეთება უყვარს, თავარი ეგ არის. ალბათ სასურველი მერია, მე ასე ვფიქრობ, იმედებს ამყარებენ. ნუ ახლა სხვებს ჯობდა 1000-ჯერ და იმიტომ ალბათ. ალბათ იმიტომ, რომ ახალგაზრდა, პერსპექტივა აქვს წინ, საზღვარგარეთთან ურთიერთობა აქვს. კალაძის არჩევა, ეს არის საქართველოს სულიერი გაწყვილების ერთ-ერთი ნიშანთაგანი. ღირსეული კაცია და იმიტომ აერჩია. მაგის კითხვა ალბათ არ ჭირდება, იმიტომ რომ კახა კალაძე არის ადამიანი, რომელიც სწორედ საქართველოს ხალხს აქიმედი, რომ ნამდვილად ღირსეულად მერი იქნება და ყველა პირობა მის მიერ დადებული იქნება შესრულებული. იმიტომ რომ ყველაზე ღირსეული კანდიდატი იყო. იმიტომ რომ კახა კალაძე არის მართლაც იყო უნიკალური კანდიდატი. მე ვეთანხმები ამ მოსაზრებას და მეც ვიყავი მისი აქტიური მხარდამჭერი. მას აქვს ყველანაირი, ასე თქო, შესაძლებლობები, რომ ღირსეული ხელმძღვანელი იყოს და თბილისი მართლაც გახადოთ სიცოცხლის ძალზე ქალაქი.